ამან მოკლა, ამან. ახალი ამბავი. ამან და ხატიას ხვალო. ახალი ამბავი. ჩემ ქმარს და რა უნდოდა? ახალი ამბავი იცი? მარკეტინგში დამძმა რო გაგუდო. იცი მე ამბავი. მე ნუ გავხდით მკვლელობის ჩემს სტრესს. დაწერე, დაწერე. გითხრა ეძმა გადარჩენილა და იმ საღამოს დაგოუგუდია. გითხრა, მტარი ეგონა თურმე მერე ამ დას ეს ძმა და ძმა გადარჩენილა და დოუკლია ლოგინზე. ასე დილას დეიდამისი მისულა. ანანო, ადექი გაიღვიძე, ანანო, ანანო, ანანო. მოგებული ხარ. კაი, просто ხო, აა მაგი ვიდეო გითხრა. შვილიშვილებმა დეიჭირენ ასაკოვანი ბაბუა და ადრე ტაშტები რო იყო, ლახანგა ტაშტები. აბანავებდნენ თურმე აი ბაბუა არ უჯერებდა და აქენი აწვალებდნენ თურმე და მოიყვი ყვინთავობა შევეჯიბროთ ერთმანეთსო და ერთი ითვლიდა და მეორემ ძალით დააყვინთა არ უნდათ ამ კაცს და მეორე ითვლიდა 74 75 მოგებული ხარ ბაბუ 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 ბაბუ. და შეიღვიშა 75-მდე გაძლევდა ხა ბაბუ და ასე უბედურ შემთხვევას შეეწირა აგერ ანგელოზივით თმები. დღეს ანანომ ბოლოები მოიჭრა. ისე ანუ სადამდე ქონდა თმა? ესე ქონდა და ბოლოები მოიჭრა. კიდე.